ავით არ გაგიკეთებიათ კომენტარი ამ წერილმა გამოიწვია ასრთა სხვადასხვაობა გიორგი კვირიკაშვილის აი ამ ახალი ტიპის სურვილს ახალი ტალღის დაწყებისა რუსეთთან ურთიერთობაში მიესალმებით არ მიესალმებით გასაგებია თქვენთვის გაუგებარია უადგილოა თუ პირიქით რელევანტურია ფაქტიურად ტელესპექტრი მომენტით არჩევანის რომელი ვარიანტი ავირჩიო და მოგახსენებთ დაბრუნებისას მე ჯერ პირველ რიგში უსმენდი ამ კომენტარებს და ძალიან ასეთი აქტიური ჩართულობა საზოგადოების ამ დისკუსიებში ჩემთვის ძალიან მისაღებია და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ასე აქტიურად როგორც საზოგადოება როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები აქ ვაფიქსირებდეთ ჩვენ პოზიციას და ამავე დროს გეტყვით რომ მე შეფასებას არ გავაკეთებ ნინო კონკრეტული პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე. ჩემს წინაშე ახლა არის საკითხი იმ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის, რომელსაც ქვია საქართველოს მხარდაჭერის აქტი, რომელიც ჩვენ ვაშინგტონში წამოვიწყეთ და რომელსაც თუ გნება თუ შესაძლოა მომდევნო მე ამას დავუბრუნდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, პროექტი, რომელსაც სჭირდება უაღრესი ძალისხმევა იმისთვის, რომ ჩვენ ამას მივახციოთ. ამ პროექტის ჩართულობაში არა მარტო ხელისუფლების მხარდაჭერა და ჩართულობა მჭირდება, არამედ ოპოზიციის ჩართულობაც მჭირდება, იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი და მიზნები. მე არ გავაკეთებ შეფასებას, იმიტომ რომ მე არ მინდა დავძაბო პოლიტიკური ფონი ამ თვალსაზრისით, იმისთვის რომ გართულდეს მე ასე ვთქვათ ურთიერთობები რომ გავუჭოს ის საქმე. უფრო მნიშვნელოვან საკითხს შეფასებ. თუმცა ეს მე მაძლევს სახელმწიფოს ვფიქრო რომ ეს კომენტარი თქვენ რომ გაგეკეთებინათ ის არ იქნებოდა პოზიტიური. მე იმიტომ რომ კარიშმა არ გააბრაზებდა. მე არ ვაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ ბევრად უფრო მაღალი მიზანი მაქვს მე და ჩვენი ქვეყნისთვის დასახული შეერთებულ შტატებში, ვიდრე ამ საკითხის კომენტირება და აქედან გამომდინარე არ მინდა დავძაბო ჩვენ შორის თუმცა აი როდესაც გვენაობთ რომ ვაშინგტონთან არის ახლა პრიორიტეტული რაღაც კონკრეტული საკითხი ამასობაში აქ აქტიურდება საუბრები იმაზე უნდა იყოს თუ არა რუსეთთან ახალი ტიპის ფორმატებში მსჯელობა რაიმე თემაზე აი როდესაც პრემიერი ამბობს რომ გასაგებია ნუ გავაკეთოთ მისი აზრის კომენტირებას არ გთხოვთ მაგრამ ფიქრობ თუ არა თქვენს რომ რუსეთი ტოვებს ღია სივრცეს რაიმე საუბრისთვის ისეთა ვფიქრობ რომ საკითხს ასე უნდა შევხედოთ რომ რა ფაზაშია ქართულ-რუსული რა ფაზაშია თვითონ რუსეთის ფედერაცია ამ ეტაპზე თავის ისტორიული განვითარების რა ფაზაშია ქართულ-რუსული დიალოგი და რა გარღვევის შესაძლებლობები ანუ ჩვენი სიძლიერე სად არის და ამაზე შემიძლია დეტალურად მოგახსენოთ რუსეთის სამწუხაროდ 2007 წლიდან მე ვიტყოდი მომენტიდან როდესაც პრეზიდენტი პუტინი გამოვიდა მიუნხენის კონფერენციაზე და იქ ნათლად დააფიქსირა თავისი სოჩოს ერთი რამე რაც შეიძლება ითქვას რუსეთზე დადებით ეს არის რუსი პოლიტიკოსები ძალიან ღიად ლაპარაკობენ ძალიან ღიად აფიქსირებენ თავის შეხედულებებსაც და თავიანთ გეგმებსაც და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოსაცნობი რუსეთის პოლიტიკაში ხშირად ძალიან ბევრი არ აქვს, არამედ ნათლად ვხედავთ მათ ხედვებს. აი 2007 წლიდან 2017 წლამდე მე ვიტყოდი ამ 10 წლიან განმავლობაში პერიოდში რუსეთმა ძალიან ნათლად დააფიქსირა თავის შეხედულება სამეზობლოსთან მიმართ. ძირითადში თქვა რომ ეს სამეზობლო არის ჩემი ასე ვთქვათ გავლენის არეალი და ამ სამეზობლოს არ აქვს არც დამოუკიდებელი არჩევანის გაკეთების უფლება, ხოლო თუ მოხდება ასეთი არჩევანის გაკეთება, ჩვენ მოახერხებთ და დავსჯით მათ ასეთი არჩევანისთვის. აი ეს იყო პირველი ეს ასე ვთქვათ 10 წლიანი პერიოდი. ახლა დაიწყო კიდევ უფრო ასე ვთქვათ გამძაფრებული პერიოდი. რუსეთის მიერ საკუთარი თავის გააზრებისა და უკვე არა მარტო სამეზობლოსთან, არამედ გლობალურ სივრცეში საკუთარი თავის პოზიციონირების. ჩვენაც და მე ძალიან ინტენსიურად ვადგენდით კამპანია პრეზიდენტ პუტინის საარჩევნო კამპანიას თვალს. ძირითადში ჩვენ მივიღეთ ახალი ომის, ასე ვთქვათ, დეკლარირება.
მე არ მომწონს CV მე აუცილებლად შედგება, მაგრამ ის რაც იყო დეკლარაციაში პრეზიდენტ პუტინის, რა როლსაც ის ხედავს რუსეთის არა უკვე არა მარტო სამეზობლოსთან მიმართებაში, არამედ გლობალურად მსოფლიოსთან მიმართებაში, ეს კიდე უფრო შორს გადადგმული ნაბიჯია. მე ვფიქრობ, რომ ასეთ ვითარებაში საქართველოს რუსეთს აქვს მიმდინარე დიალოგები, ჟენევის ფორმატი, არის პრაგის ფორმატი, მაგრამ ასეთ ვითარებაში საქართველოს რუსეთთან მიმართებაში პრინციპული გარღვევის განხორციელება ერთი ერთზე სამწუხაროდ ჯერ ამის დრო არ დამდგარა. ჩვენ ყოველთვის ველით იმ მომენტს, როდესაც ჩვენი რუსი ასე ვთქვათ პოლიტიკოსები გვესაუბრებიან რუსეთის ინტერესებიდან გამომდინარე, საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. ის რასაც ჩვენ ვარქმევთ სტრატეგიული მოთხოვნების პოლიტიკას, ეს მნიშვნელოვანი და სწორი პოლიტიკაა და მივალთ რაციონალურ განხილვამდე საკითხების. ჯერჯერობით მე ამის წინაპირობას, რომ მარტო ჩვენ და რუსებმა შევძლოთ ასეთი დიალოგის მე ვერ ხედავ. ამ ეტაპისთვის ღია სიძლიერე სხვაგან არის. ამ ეტაპისთვის ღია სივრცე რუსეთთან საუბრისთვის ჩვენ სამწუხაროდ ამის ნიშნებია. იცით რა, მე რომ ამ აზრის შეცვლის საფუძველი მქონდეს, მე ერთი მაინც არგუმენტი უნდა მქონდეს, ერთი განცხადება დაუშვათ უმაღლეს თანამდებობის პირ რუსეთის პრეზიდენტისგან ან პრემიერისგან, ერთი მაინც შეთავაზება იქედან რაც იქნებოდა, რაც იმის საფუძველს მომცემდა, რომ აი კონკრეტულად ქართული მიმართულებით ჩვენ მზად ვართ რომ გადავდგათ რაღაცანა. ასეთ ჯერჯერობით ვერ ვიხსენებ, თუ არ ვიცი თუ გამომჩადა თქვენ თუ გახსოვთ რაიმე ასეთი. მეც მსგავსი ამ წუთში არ მახსენდება, თუმცა მახსენდება რომ პუტინმა თითქოს თქვა რომ შეხვდებოდა თავის ქართულ კოლეგას რაღაც ასეთი ითქვა. თქვენ ამაზე აწახვედით? არა, ჩვენ მხრიდან აი შეგიძლიათ ეს ამიხსნათ, ისე დაამთავრებთ თქვენ საპრეზიდენტო ვადას რომ არ შეხვდებით და ვერ შეხვდებით, დიპლომატიური ურთიერთობაც არ არსებობს ამის ფორმატიც ჯერჯერობით წარმოუდგენელია, როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ძალიან ადრე. არა, მე ყოველთვის ვაფიქსირებდი პოზიციას, რომ რა თქმა უნდა, შეხვედრას აქვს აზრი, თუ ჩვენ შევძლებთ და განსაზღვრავთ იმ სპექტ საკითხებისა, რომელიც გადასაწყვეტი. იმიტომ რომ შეხვედრა უბრალოდ აი ფოტო ასე ვთქვათ შესაძლებლობებისათვის ხელის ჩამორთმევა და შინარსის გარეშე საუბარს არანაირი დათვის თუ არ გააჩნია. აი ოპოზიცია ამას გიწუნებთ ზუსტად, ოპოზიცია რომელიც ხედავს რესურს საუბრისას, რომელიც შეიძლება არ